გამარჯობათ, თქვენ უყურებთ გაცემა hashtag საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. დღეს გაცემას გაუძღობით ჩვენ ივანე ბაკურაძე და მარიამ ტაკიძე. მოგესალმებით, მოკლედ გაგაცნობ თემებს, რომელთაც დღეს გადაცემის მსვლელობის დროს მიმოვიხილავთ. გადაცემის პირველ ნაწილში, როგორც მოგეხსენებათ, ახლა მიმდინარეობს უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების შერჩევის პროცესი და სწორედ თემატურ საინფორმაციო ვიდეო რგოლს ვნახავთ გადაცემის პირველ ნაწილში. დღეს ჩვენი გადაცემის ერთ-ერთი ნაწილი შეეხება შრომის პოლიტიკას და არსებულ შრომის კოდექსს, რომელიც ძალიან დიდი გამოწვევების წინაშე დგას და ვერ პასუხობს საქართველოში მიმდინარე მოვლენებს, ცვლილებებს და ჩვენი სტუმარი ამ საკითხთან დაკავშირებით თამარ სურმავა პროფკავშირების ახალგაზრდული მოძრაობის იურისტი იქნება. ჩვენ ასევე ვნახავთ ინტერვიუს, რომელიც ჩვენმა ჟურნალისტმა მალხაზ რეხვიაშვილმა მოგვიმზადა. ის გაესაუბრა პროფესორ დეივიდ შულც და გასაუბრების თემა იყო შეერთებული შტატები ტრამპამდე და ტრამპის შემდეგ. ასე რომ, დარჩი ჩვენთან ერთად, როგორც ხედავთ, წინ საინტერესო ჰეშტეგი გელოდება, შეგიძლიათ იაქტიურობთ ჩვენს Facebook გვერდზე. ახლა კი დროა ჩვენ პირველ თემაზე გადავიდეთ, თუმცა მანამდე უნდა გავაჟღაროთ შემდეგი სახის ინფორმაცია. ჩვენ უნდა მიმოვიხილოთ აუცილებლად ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის საბჭოს განცხადება ბათუმელების გამომცემლის მიმართ ზეწოლაზე და წაგიკითხავთ ციტატას ქარტიის განცხადებიდან. საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის საბჭო დამოუკიდებელ მედიაზე ზეწოლად მიიჩნევს ბათუმელებისა და ნეტგაზეთის გამომცემლისა და დირექტორის მზია ამაღლობელის და მისი ახლო ნათესავების მიმართ შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან გავრცელებულ ქმედებებს. საქმე ეხება ბათუმში 16 სექტემბერს შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის სპეციალური ღონისძიების სამართველოს მეორე განყოფილების უფროს როინ კოჩალიძესა და მზია ამაღლობელის ნათესავებს შორის მომხდარ ინციდენტს. კოჩალიძე ჩვენებაში აღწერს, რომ ინციდენტის მონაწილე პირებს პოლიციის შეურაცხყოფისა და გინების შეწყვეტისკენ მოუწოდებდა, რა დროსაც მას წინააღმდეგობა გაუწიეს. ბრალდებულების განმარტებით კი სამოქალაქო ფორმაში მყოფი პირი ქუჩაში ცეცხლსასროლი იარაღით დაემუქრა, ერთ-ერთს კი სხეულის დაზიანებაც მიაყენა. ეს არის სწორედ ციტატის დასასრული. დიახ, ხვალ ბათუმის საქალაქო სასამართლოში სააპელაციო პროცესი გაიმართება. შეგახსენებთ, რომ პროკურატურა აღნიშნულ ფაქტში მონაწილე პირების მიმართ ამხვეთი ღონისძიების სახით პატიმრობას ითხოვდა. სასამართლოს გადაწყვეტილებით კი მათ 25000 ლარიანი გირაოს გადახდა დაეკისრათ. ეს უკანასკნელი კი პროკურატურამ გაასაჩივრა. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ პროცესები მაქსიმალურად გამჭვირვალედ და ობიექტურად წარიმართება. საქართველოში მედია ორგანიზაციების მიმართ განვითარებული მოვლენები, რომლებიც მათი დამოუკიდებლობის და კრიტიკულობის განელებისკენაა მიმართული, სამწუხაროდ არ იძლევა ოპტიმისტური პროგნოზების შესაძლებლობას. ბათუმელების სარედაქციო ჯგუფი არაერთხელ გამხდარა სახელმწიფო სტრუქტურების სამიზნე და შეტევის ობიექტი. ჩვენ მხრივ გმობთ ნებისმიერი სახის ეწოვას თავისუფალ და დემოკრატიულ მედიაზე და მხარდაჭერას უცხადებთ ბათუმელების რედაქციას, რა თქმა უნდა. ახლა კი დროა დღევანდელი დღის ასევ ერთ-ერთი მთავარი თემის შესახებ დავიწყოთ, რომელიც მოსამართლეთა კანდიდატების შერჩევას ეხება. და ჩვენ გადავალთ მეორე თემაზე. გაქვთ კითხვა უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატებთან. შეგახსენებთ, რომ სწორედ ახლა მიმდინარეობს უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის შერჩევის პროცესი და დღეს საქართველოს პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტში თამარ ალანიას საკომიტეტო მოსმენა გაიმართა. თამარ ალანია თბილისის სააპელაციო სასამართლოს უვადო მოსამართლეა. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ მცირე საინფორმაციო რგოლი, რომელიც კოალიცია დამოუკიდებელი და გამჭვირვალე მართლმსაჯულებისთვის მინდა მენდო სასამართლოს მომზადებულია. ვიხილოთ აღნიშნული ვიდეო მოსამართლეობის კანდიდატის შესახებ და უკვე შემდეგი ჰეშტეგით გავგზავნებთ თემას. 11 ხმით ერთის წინააღმდეგ იუსტიციის უმაღლეს მასაბჭომ საქართველოს პარლამენტს უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატა თბილისის სააპელაციო სასამართლოს მოსამართლე თამარ ალანია წარუდგინა. როგორ ირჩევენ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეებს საქართველოში? მოსამართლეობის კანდიდატურას პარლამენტს ასარჩევად იუსტიციის უმაღლესი საბჭო წარუდგენს. კანდიდატის შერჩევისას მხედველობაში უნდა მიიღებოდეს კანდიდატის კვალიფიკაცია და კეთილსინდისიერება. რითი გინდათ რომ საზოგადოებას დაამახსოვროთ თავი? მე არა ვარ პოლიტიკოსი, ქალბატონი, მე არა მაქვს ხის წესრიგი. ჩემი მთავარი მიზანია ვემსახურო კანონს, სამართლიანობას ჩემს ქვეყანას და ჩემი უკუგება საზოგადოებისაგან არის ის მადლობა, რომელსაც ორივე მხარე პირდაპირ გეუბნებით გადაწყვეტილების მიღების დროს მეუბნება, როცა სრულდება პროცესი. იუსტიციის უმაღლეს საბჭოში კანდიდატთან გასაუბრება 3 საათი და 3 წუთი გაგრძელდა. სულ 118 შეკითხვა დაისვა.
მოსამართლემრო დაწეროს დღეს სტატუსი არა ოკუპაციას, ან დაუშვათ რუსეთი ოკუპანტია. იქნება ეს ეთიკის დარღვევა? აი ეგ პრობლემა არის, მე ვფიქრობ. მიუხედავად იმისა, რომ ოკუპაციასთან დაკავშირებით ახლა ჩვენ ამ ქვეყნის მოქალაქეები გვაქვს ჩვენი პატრიოტული გრძნობები, ცხადია, გაგვაჩნია, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ დადგა საქმე განსახილველი და ეს არ არის გამორიცხული, რომ ხვალ დადგეს, ხო, სიტყვაზე იგივე ჯანსაღობასთან დაკავშირებული საქმე, ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის დარღვევასთან დაკავშირებული სიტყვის სამართლის საქმე და თავშივე გაქვს გამორთქმული პოზიცია. არ ვიცი, ხო, ეს რამდენად სწორი იქნება. მე მგონი აჯობებს თავი შეიკავოს ასეთი ხია ემოციური პოზიციებისაგან. კანდიდატმა გასაუბრების შედეგად ჯამურად 1200 ქულიდან 1076 ქულა დააგროვა. საბჭოს 11-მა წევრმა ჩათვალა, რომ ის სრულად აკმაყოფილებს კეთილსინდისიერების მოთხოვნებს, ხოლო ერთმა მიიჩნია, რომ არ აკმაყოფილებს. ხო, მაინტერესებს აი LGBT თემატიკასთან მიმართებაში. ხო, ანუ ერთქესიანი ადამიანები არსებობენ. უბრალოდ აქვთ ურთიერთობა, იყვნენ, არიან და იქნებიან. ჩვენ მხოლოდ გვჭირდება მათთვის ასე ვთქვათ, აღიარება, რომ ესენი არიან. მოსამართლე თამარ ალანიას თავმჯდომარეობით თბილისის სააპელაციო სასამართლოს სისხლის სამართლის პალატამ განიღლა ისეთი გახმაურებული საქმეები, როგორიცაა არასრულწლოვნის მკვლელობაში ბრალდებული არასრულწლოვნის საქმე და ეგრეთ წოდებული მუხროვანის ამბოხის საქმე. თამარ ალანია თბილისის სააპელაციო სასამართლოს საქალაქო საქმეთა პალატის მოსამართლის პოზიციაზე უბადოდ 2017 წლის 20 ოქტომბრიდან დაინიშნა. 1999-2006 წლებში თამარ ალანია მუშაობდა საქართველოს გენერალურ პროკურატურაში პროკურორის თანამდებობაზე. 2006-16 წლებში კი დაინიშნა თბილისის სააპელაციო სასამართლოს სისხლის სამართლის საქმეთა პალატის მოსამართლედ. 10 წლიანი სამოსამართლეო ვადის ამოწურვის შემდეგ 2016 წლის 25 ივლისს, მაშინ როდესაც თამარ ალანია იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი იყო, 3 წლის ვადით დაინიშნა თბილისის სააპელაციო სასამართლოს სამოქალაქო სამართლის საქმეთა პალატის მოსამართლედ. 2017 წელს მოსამართლე თამარ ალანიამ ორჯერ მიიღო მონაწილეობა ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში მოსამართლეობის კანდიდატების წარსადგენ კონკურსში. თუმცა შიდა კონკურსში მიღებული ქულებით ის ვერ მოხვდა საუკეთესო შედეგის მქონე კანდიდატებს შორის, რომლებიც საქართველოს ევროპის საბჭოს წარუდგინა. თამარ ალანიამ უმაღლესი იურიდიული განათლება თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში მიიღო. კანდიდატი ორი პუბლიკაციის თანაავტორია: არასრულწლოვანთა კოდექსის კომენტარები და სასამართლო ლიდერობა და მენეჯმენტი. 2015 წლის 25 თებერვალს თამარ ალანიამ ჟურნალ ლიბერალთან საუბრისას ლევან მურუსიძის შესახებ აღნიშნა: ჩემი არჩევანი არის მურუსიძე, ადამიანი, რომელიც ხედავს დამოუკიდებელ სასამართლოს. სასამართლო, რომელიც იყო 2012 წლამდე, არის გაცილებით სხვანაირი დღეს. არის ბევრად დამოუკიდებელი. შესაბამისად, მას მერე, რაც ლევანი გახდა მდივანი, ნდობისა და დამოუკიდებლობის ხარისხმა აიწია. მოსამართლე თამარ ალანიას შემოსავალმა სასამართლო საქმიანობიდან 2018 წლებში შეადგინა 580,756 ლარი. 2016 წელს თამარ ალანიამ დედისგან მიიღო ფულადი საჩუქარი 14,500 აშშ დოლარის სახით. უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის თითოეულ კანდიდატს საქართველოს პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტი საჯაროდ მოუსმენს, ხოლო კანდიდატის მოსამართლე დარჩევას პარლამენტის სრული შემადგენლობის უმრავლესობის 76 დეპუტატის მხარდაჭერა სჭირდება. ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში სამუშაო დროის ხანგრძლივობა, ზეგანაკვეთური შრომა, შვებულება. სწორედ ამ და სხვა საკითხების შესახებ იგეგმება ცვლილებები შრომის კოდექსში. სოციალურ ქსელში ცვლილებების პაკეტიდან დაუზუსტებელი ინფორმაცია გავრცელდა, რასაც არაერთგვაროვანი გამოხმაურება მოჰყვა. შრომის კანონმდებლობა საქართველოში წლების განმავლობაში მიიჩნევა პრობლემატურ საკითხად. ახლა თამარ სურმავას გავესაუბრებით პროფკავშირების ახალგაზრდული ორგანიზაციის იურისტს. სწორედ მისგან გავიგებთ დეტალურ ინფორმაციას არსებულ რეალობისა და დაგეგმილი ცვლილებების შესახებ. თამარ, მოგესალმებით, როგორ გესმით ჩვენი ხმა? გესალმებით, მივესალმები მაყურებელს. საღამოში დავისა. თამარ, ალბათ კარგი იქნება თუ დავიწყებთ ზოგადი მიმოხილვით, შეიძლება ითქვას თუ როგორია შრომითი პოლიტიკა დღეს და რატომ გახდა საჭიროება, რომ კონკრეტული ცვლილებები დაგეგმილიყო? ესე იგი, 2013 წელს შრომის კანონმდებლობაში, შრომის კოდექსში შეტანილი იქნა მთელი რიგი ცვლილებები,
რომელიც ბუნებრივი აუმჯობესებდა იმ მდგომარეობას, რომელიც ჰქონდა მანამდე 2006 წელს მიღებული ჩვენ როგორც უწოდებთ ულტრალიბერალური შრომის კოდექსის ფონზე. თუმცა რეალობა ყველაზე ნაკლებად შეიცვალა მოცემულ შემთხვევაში, მიუხედავად იმისა, რომ გაუმჯობესებას ადგილი ჰქონდა, რეალობა მაინც მძიმედ დარჩა დასაქმებულებისათვის, განსაკუთრებით ასევე კიდევ ერთხელ აღნიშნავ კერძო სექტორში, სადაც არანაირი ცვლილება 2013 წლის შემდგომ კანონმდებლობის აღსრულების თვალსაზრისით არ მოხდარა. მართალია, გვაქვს ჩვენ და მოცემულია 2013 წლის შრომის კოდექსის, ასე ვთქვათ, ცვლილების შემდგომ გარკვეული რეგულაციები დასაქმებულებისათვის, ზეგანაკვეთურთან დაკავშირებით, სამუშაო დროსთან დაკავშირებით, თუმცა ფაქტი არის ერთი, რომ აღნიშნული კანონმდებლობის აღსრულება არ ხდება დღესაც იმ მოცემულობით, რაც დღეს გვაქვს, და შესაბამისად დამატებით ეს აღსრულების მექანიზმის შემოტანა არის ერთ-ერთი უმთავრესი. თუმცა სანამ აღსრულების მექანიზმზე გადავიდოდით და კიდევ გადავიდოდეთ და კიდე დამატებით დეტალებს აღნიშნულ საკითხზე ვიტყოდით, რეალობა არის ის, რომ დღეს მოცემული შრომის კოდექსი რეალურად არ უზრუნველყოფს დასაქმებულებს იმუშაონ ღირსეულ სამუშაო პირობებში. მაშინ, როდესაც კანონი არ ითვალისწინებს მაგალითისათვის შესვენების კონკრეტულ დღეს და ზუსტად დღეს, სანამ ჩაგერთვებოდით, ქონდა ასე ვთქვათ კონსტატაცია გაუწიეთ ერთ-ერთ პირს, რომელიც საუბრობდა, რომ 24 საათის განმავლობაში დაცვის სამსახურში მიწევს მუშაობა, თუმცა დამსაქმებელი არ მაძლევს შესაძლებლობას, ვინაიდან კანონი არ ითვალისწინებს ამას, შესვენება გამოვიყენო საკვების მიღებისთვისაც. მაშინ, როდესაც გვაქვს დეკრეტულ შეგულებასთან დაკავშირებით ის განსხვავებული მიდგომა კერძო სექტორში დასაქმებულ ადამიანებთან მიმართ, განსხვავებით საჯარო სექტორისა, ძალიან რთულია ვისაუბროთ იმაზე, რომ ადამიანებს აქვთ თავისუფლად შესაძლებლობა იზრუნონ მათ შორის მათ ოჯახებზე. მაშინ, როდესაც შესვლები არ არის დაწესებული ღამით მუშაობასთან დაკავშირებით, ადამიანებს მაშინ, როდესაც სტაჟირების ცნება არ არის ზოგადად კანონმდებლობით გათვალისწინებული და პრაქტიკულად ბიზნეს სექტორს სტაჟიორების სახით ყავთ უფასო მუშახელი. ძალიან ბევრი გარემოება ასეთი, თამარეობა თვალსაზრისით და შესაბამისად ის ცვლილებები, რომლებზედაც მე საუბარი გვაქვს, არის ერთნიშნულოვნად აუცილებელი. დიახ, სანამ დავიწყებთ კონკრეტულ ცვლილებებზე და ინფორმაციაზე, რაც დაუზუსტებლად გავრცელდა, აუცილებლად უნდა კითხოთ შემდეგი, რადგან შრომის სფერო პოლიტიკა, ზოგადად კოდექსი ძალიან მრავალმხრივია. საინტერესოა, ვისთან მიმდინარეობდა სწორედ კომუნიკაცია და კონსულტაციები იმ შესახებ, თქვათ, რა კონკრეტული ცვლილებები უნდა შევიდეს შრომის კოდექსში, და საინტერესოა ვისაუბროთ ასევე იმაზე, თუ ვის ინტერესია კონკრეტულად მორგებული ახალი ცვლილებები, რადგან თქვენ ახსენეთ ასევე დამსაქმებელი, დასაქმებულის ბიზნეს სექტორის და ასე შემდეგ. დიახ, მოგახსენებთ, ჩვენ პროფესიების გაერთიანებას გვაქვს ინიცირებული არაერთი კანონპროექტი. პირველ რიგში აღნიშნავ იგივე ცვლილებები შრომის კოდექსში კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით, მინიმალური ხელფასის განსაზღვრასთან დაკავშირებით ცალკე კანონპროექტი, ასე ვთქვათ, შემუშავებული, და აღნიშნული საკითხების განხილვა წესდა რიგით, ასე ვთქვათ, უნდა წარმართულიყო მათ შორის სოციალური პარტნიორების სამხრივი კომისიის ფორმატში. ჩვენ აღნიშნული წინადადებები შრომის კოდექსში ცვლილებებთან დაკავშირებით გადმოგვეგზავნა, მოგვეწოდა და ჩვენი წარმომადგენლები იმყოფებოდნენ მათ შორის იმ საჯარო განხილვაზე, რომელიც მიმდინარეობდა გასულ კვირას, და აი აღნიშნულ საკითხებთან მიმართებით ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან ბევრი დეტალის აღნიშნა ის, რომ პრაქტიკულად აღნიშნული ცვლილებები ჩვენ პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ ამ ცვლილებებთან დაკავშირებით იმ პრინციპულ საკითხებს, რომელიც აღნიშნული ცვლილებები შეეხება, ნამდვილად ვეთანხმებით. აქ საუბარია გარკვეული დეტალების დაზუსტებაზე, უკეთ ფორმულირებაზე, კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით დამატებითი, ასე ვთქვათ, კონსულტაციებზე და საკითხების შეჯერებაზე. თუმცა ის პოზიცია მათ შორის, რაც ბიზნეს სექტორს გააჩნია იმასთან დაკავშირებით, თურმე შრომის კოდექსში ცვლილებების შეტანა პირდაპირ ნიშნავს ბიზნესისათვის, ბიზნეს საქმიანობის ის ხელის შეშლას, არის აბსოლუტურად გაუმართლებელი, და ის დამოკიდებულება და ის პიარ მანქანა, რომელიც ბიზნეს სექტორმა ამუშავა ამ საკითხებთან დაკავშირებით, ასე ვთქვათ, ამ ბოლო პერიოდში, პირდაპირ იყო მიმართული, შეგვიძლია ვთქვათ, იმისკენ, რომ თავად საზოგადოება განეწყოთ ანტაგონისტურად იმ შესაძლებლობებთან დაკავშირებით, რომელიც უნდა განხორციელდეს, და ჩვენი მოთხოვნაც არის, რომ განხორციელდეს. დიახ, ამ სოციალურ ქსელში იყო რამდენიმე შემთხვევა, როდესაც
გარკვეული სახის დეზინფორმაცია გავრცელდა დაგეგმილ ცვლილებებთან დაკავშირებით. აი თქვენს რო გვითხრათ და აი რამდენიმე პუნქტი რო შედარებით ვრცლად განვიხილოთ, თუ კონკრეტულად რა მიმართულებით იგეგმება შრომის კოდექსში სავარაუდო ცვლილებები როგორი იქნება? კი ბატონო, რამდენიმე საკითხს მოვიყვან, რომელიც უმთავრესი და უმნიშვნელოვანესია ჩვენი მოსაზრებით მათ შორის. პირველი საკითხი, რომელსაც შევეხები, არის ის, რომ დღეს მდგომარეობით მაგალითისათვის უდიდეს შემთხვევაში გასაქონლებს არ აქვთ როგორც მინიმუმ წერილობითი ფორმით ხელშეკრულება გაფორმებული. ანუ არის ზეპირი ხელშეკრულება და ადამიანებმა არ იციან რავალდებულებები, რა უფლებები გააჩნიათ და კონკრეტულ შემთხვევაში უნდა შეასრულონ მოლარის, დამლაგებლის თუ სხვა ფუნქციები. ადამიანები მუშაობენ სამუშაოზე ისე, რომ ისინი არ იღებენ ანაზღაურებას, როგორც აღნიშნე, თითქოს და სტაჟიორის სტატუსით. ადამიანებს არ აქვთ შესაძლებლობა და კანონში მიუხედავად იმისა, რომ მოცემულ ეტაპზე ცოტა ბუნდოვნად არის გაწერილი, კანონმა დააკანონა, უფრო სწორად დამსაქმებლებმა დააკანონეს ზეგანაკვეთურად მუშაობა კვირაში 60-70 და უფრო მეტი საათის განმავლობაში, მაშინ როდესაც ძალიან ხშირ შემთხვევაში დასაქმებულები ვერ იღებენ ზეგანაკვეთურ ანაზღაურებას. კანონში არ არის მითითებული უწყვეტად მუშაობის შემთხვევაში დასვენებასთან დაკავშირებით რამდენი ხანი შეიძლება დაისვენოს ადამიანმა და როგორ გამოიყენოს დასვენების უფლება. დეკრეტულ შეგულებასთან დაკავშირებით არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. თქვენ მოგეხსენებათ, რომ მოცემული რეგულაციები და მოცემული კანონით კერძო სექტორში დასაქმებული ქალბატონი, რომელიც მათ შორის გადის დეკრეტულ შეგულებაში, არის სახელმწიფოს 1000 ლარის შემკული. მაშინ როდესაც საჯარო სექტორში გვაქვს სხვა მოცემულობა, როდესაც ბიუჯეტიდან სრულად ნაზღაურდება დეკრეტული შეგულების თანხა და პერიოდი. არანაირი შეზღუდვა არ აქვს იგივე ღამით მუშაობასთან დაკავშირებით, სვლაში მუშაობასთან დაკავშირებით. ამასთან დაკავშირებით მინდა რამდენიმე სიტყვით აღნიშნო, მათ შორის იმ საკითხთან მიმართებით, რაც თქვენს ბრძანეთ სოციალურ ცელში თითქოს და განხილვის საგანი გახდა, რომ თითქოს დაო მოცემული კანონ პროექტით შესაძლებელია საუბარი იყოს, რომ ადამიანს აეკრძალოს რამდენიმე სამუშაო ადგილას მუშაობა, რაც ასე არ არის და ეს ნამდვილად არის არასწორი ინტერპრეტაცია კანონის, რომელზედაც უკვე ვისაუბრე. აქ საუბარი გვაქვს იმაზე, მოცემული კანონ პროექტით, რომ ხელშეკრულების ფორმა გახდეს აუცილებლად წერილობითი ფორმით. განისაზღვრო სტაჟიორის ცნება და მათ შორის სტაჟირების მაქსიმალური ვადა იყოს 3 თვე და ამასთანავე ესეც იყოს აუცილებლად გაფორმებული წერილობითი ფორმით. მიღებული იქნება კანონი მინიმალური ხელფასის შესახებ, რომელიც არის ერთ-ერთი მთავრესი მოთხოვნა საქართველოს პროკავშირების გაერთიანების. თქვენ მოგეხსენებათ, რომ კერძო სექტორში დღეის მდგომარეობით არის მინიმალური ხელფასი დაწესებული 99 წლის ბრძანებულებით 20 ლარი, ხოლო საჯარო სექტორში მხოლოდ 115 ლარზე ყოფს. აი თქვენ ასევე თქვით, ერთი დაზუსტება მჭირდება, ასევე იყო манипуლირება იმ საკითხზე, სწორედ კვირაში რამდენი საათი უნდა იმუშაოს და ასევე ზეგანაკვეთურ შრომაზეც იყო და თქვენ ასევე მინიმალური ხელფასიც ახსენეთ. თუნდაც ბიზნესი საუბრობს იმაზე და თქვენ თქვით, რომ რაღაც ტიპის პროპაგანდასაც აწარმოებს, რომ მინიმალური ხელფასი შეიძლება ახალი ადგილების ნაცვლად პირიქით საერთოდ შემცირდეს ადგილები და ძალიან დააწვეს იმ ადამიანებს, ვინც არიან სამუშაოს მაძიებლები. აი ამის საპასუხოდ რა შეგვიძლია ვთქვა და სწორედ აი ზეგანაკვეთურ შრომაზეც, რომ ვთქვა ის ცვლილებების შესახებ ვისაუბროთ, რაც რეალურად იგეგმება შრომის კოდექსში. კი ბატონო, ჩვენ რამდენიმე წლის წინ მათ შორის მინიმალურ ხელფასთან დაკავშირებით განახორციელეთ კვლევა, სადაც ჩართული იყო ჩვენი ეკონომიკური გუნდი. და რეალობა ის, რაც ბიზნესი აცხადებს, რომ თითქოს მინიმალური ხელფასის დაწესებით მოხდება სამუშაო ადგილების შემცირება, არის არასწორი ინფორმაცია, რომელთაც კიდევ ერთხელ ვიტყვი, ბიზნესი манипуლირებს საზოგადოების ნაწილით და ცდილობს, რომ თითქოს და ეს დამოკიდებულება განისაზღვროს. არა პირიქით, ეს ასე ნამდვილად არ ხდება და არ იქნება. ჩვენ საუბარი არა გვაქვს ისეთი სახის მინიმალური ხელფასის დაწესებაზე, რომელიც შეუსაბამო იქნება მათ შორის ჩვენ ქვეყანაში არსებულ სოციალურ ეკონომიკურ მდგომარეობაზე. პრაქტიკულად მსოფლიოს ყველა ქვეყანაშია მინიმალური ხელფასი დაწესებული და პრაქტიკულად საქართველო არის ის გამონაკლისი, სადაც ადამიანებმა შეიძლება იმუშაონ
ჩვენ ასე ვთქვათ ეკონომიკური და სოციალური მდგომარეობის ფონზე 100 ლარზე ნაკლები ხელფასით. გამოთხოვილი ინფორმაციით, რომელიც შემოსავლებს სამსახურიდან ჰქონდა მათ შორის 2016 წელს, 100 ლარზე ნაკლები ხელფასით 25000-ზე მეტი ადამიანი იყო დასაქმებული, რაც ამ პირობებში ნიშნავს სიღატაკეს, სიღარიბეში ცხოვრებას და წარმოუდგენელია აი ამ თამარ მინიმალური ხელფასის რაობის შესახებ უფრო მეტი რა თქვა თქვენი აზრით როგორ რა უნდა იყოს ის მინიმალური ხელფასი რაც დღეს ჩვენს ქვეყანაში უნდა არსებობდეს და ბუნებრივი აქ ჩდება კიდევ არაერთი კითხვა იმის შესახებ რომ გაჩნია საქმიანობის სფერო საათობრივ ანაზღაურებას ამ კუთხით რა არის საჭირო იმისთვის რომ მაქსიმალურად რეალურად იყოს მორგებული ჩვენს ეკონომიკაზე და რა თქმა უნდა იმ რთულ სოციალურ ფონზე რაც ჩვენს ქვეყანაში არსებობს მოგახსენებთ, ანუ მინიმალური ხელფასი არის ის ხელფასი, რომელზე ნაკლებიც დაუშვებელია დამსაქმებელმა გადაუხადოს დასაქმებულს კონკრეტული პერიოდისთვის მუშაობაში. ანუ ეს არის საკითხი, რომელიც უნდა განისაზღვროს. ჩვენი მოსაზრებით, მინიმალური ხელფასის ოდენობა და სხვათაშორის აღნიშნულთან დაკავშირებით მსოფლიო ბანკსაც აქვს შესაბამისი რეკომენდაციები გაცემული, რა შეიძლება იყოს მინიმალური ხელფასი და ჩვენ შემთხვევაში მესაუბარი მაქვს იმ კლევის საფუძველზე, რომელიც ჩვენმა ორგანიზაციამ განახორციელა. საუბარი გვაქვს მინიმალური ხელფასის დაწესებაზე საშუალო ხელფასის 30% ოდენობით. ჩვენ ქვეყანაში თავის დროზე, როდესაც მინიმალური ხელფასი განისაზღვრა 20 ლარის ოდენობით, ძალიან მნიშვნელოვანია რომ ვთქვათ, რომ საშუალო ხელფასი იყო 67 ლარი. ანუ საშუალო ხელფასის პროპორციულობას თუ გავითვალისწინებთ, მივიღებთ, რომ ეს მოცემულობა იმ დროსაც იყო და შესაბამისად ჩვენ მოცემულობა ქონდა ისეთი სახით, რომ იზრდებოდა საშუალო ხელფასი და სტატისტიკის ეროვნული სამსახური ჩვენ ვიცით, რომ ასე ვთქვათ, ოფიციალური საშუალო ხელფასი ქვეყანაში 1200 ლარის ფარგლებში მერყეობს და შესაბამისად სწორედ საშუალო ხელფასის პროპორციულობის გათვალისწინებით 30% არის ის ოდენობა, რომელიც ჩვენი ეკონომიკური მდგომარეობის გათვალისწინების ფონზე თავდაპირველ ეტაპზე შესაძლებელია გათვალისწინებული იყოს და ეს არ გამოიწვევს აი ძიმედ კატასტროფულ შედეგებს, არა პირიქით, აღნიშნული შეუწყობს ხელს უთანასწორობის აღმოფხვრას და სიღარიბის აღმოფხვრას ქვეყანაში. რაც შეეხება თუ შეიძლება ვიტყვი ზეგანაკვეთურ მუშაობასთან დაკავშირებით, თქვენი კითხვა, რომელიც იყო და სამუშაო საათებთან დაკავშირებით კვირის განმავლობაში, რომელიც წარმოადგენენ კანონ პროექტითაც არის რეგულირებული, დღეს სამწუხაროდ დღეს ქვეყანაში ბიზნეს სექტორს დაკანონებული აქვს ზეგანაკვეთურად მუშაობა გაცილებით მეტი, ვიდრე 40 თუ 58 საათია. ძალიან ხშირად, ძალიან ხშირად დასაქმებულებს უწევთ კვირის განმავლობაში 60, 70 და უფრო მეტი საათის განმავლობაში მუშაობა. ამასთან არ არსებობს, ძალიან ხშირად ვერ იყენებენ კანონით გათვალისწინებულ მაგალითსაც შვებულებას და დასვენებასთან დაკავშირებით რეგულაცია უშუალოდ რა უნდა იყოს რამდენი ხნის მუშაობის შემდგომ ამ ეტაპზე არ არის, თუმცა კანონ პროექტით შემოთავაზებულია და მითითებულია, რომ თუ ადამიანი მაგალითსაც 6 საათის განმავლობაში უწყვეტად მუშაობს, მინიმუმ 1 საათი დასვენება უნდა კონდეს სამუშაო დღის განმავლობაში. აი ამ ფონზე ზეგანაკვეთური სამუშაოს ზღურული, ასე ვთქვათ, მაქსიმალური ზღურის დაწესება არის ჩვენი მოსაზრებით ძალიან მნიშვნელოვანი და ასევე ზეგანაკვეთური სამუშაოს ტარიფის განსაზღვრა. მოგახსენებათ, რომ საჯარო სექტორში ზეგანაკვეთური სამუშაოს მაქსიმალური ასე ვთქვათ, ზღვარი დაწესებულია და კვირაშიც მითითებულია, იქაც საჯარო სექტორშიც 8 საათი და ანუ ჯანური სამუშაო, როდესაც დასაქმებულმა კონკრეტული დამსაქმებლისთვის სამუშაო შეიძლება შეასრულოს, კვირის განმავლობაში ეს შეიძლება იყოს 58 საათი, მათ შორის ზეგანაკვეთური სამუშაოს გათვალისწინებით. ანუ ამასთან ერთად, როდესაც ჩვენ რაღაც კონკრეტულ ცვლილებებს ვიხელავთ, ხოლმე ცალკე ამოგლეჯილად კონკრეტული რეგულაციის განხილვა არ არის სწორი და არ არის მართალი. მოცემულ შემთხვევაში ჩვენ აი მაგალითსაც თან უნდა განვიხილოთ ის სტატისტიკა უბედურ შემთხვევებთან დაკავშირებით, რომელიც ქვეყანაში არსებობს. ჩვენ ძალიან ხშირად იბადება კითხვა, რომ შემოვიდაო მოკლედ მიღებული იქნა შრომის უსაფრთხოების შესახებ საქართველოს კანონი, თუმცა სტატისტიკა დიდად არ გაუმჯობესებულა და ნუ კარგ შემთხვევას მივიჩნევ
მივხვდეთ თუ სტატისტიკა გარდაცვალების დაშავების ფაქტები იმუდენობის იქნება რაოდენობით წინა წლებში გქონდა. ეს არის სწორედ იმიტომ, რომ ქვეყანაში ასე ვთქვათ, ზეგანაკვეთურ სამუშაოს უსაფრთხოების კონტექსტში ჩვენ არ განვიხილავთ. შეგულებებთან დაკავშირებულ საკითხებს უსაფრთხოების კონტექსტში არ განვიხილავთ. დასვენებასთან დაკავშირებით საკითხებს არ განვიხილავთ სწორედ ამ კონტექსტში, მაშინ როდესაც პირველ რიგში სწორედ ეს ადამიანის უსაფრთხოებას ეხება, ადამიანის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას მათ შორის. როგორ წარმოგიდგენიათ ადამიანი, რომელიც 24-ის განმავლობაში უწყვეტად მუშაობს და შესაძლებელია მეორე ჯერაც მოუწიოს მას ცვლის გადაგმა და გაგრძელება თავისი სამუშაოსი და ასევე მაშინ, როდესაც მას არ უსარგებლია შეგულებით თუ დასვენებით კონკრეტული სამუშაო დღის განმავლობაში, მისი მიერ შესრულებული სამუშაო იყოს უსაფრთხო. ეს ვარსი არ არის, ეს წარმოუდგენელი. თამარ, როგორ ფიქრობთ, აი საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო, შეიძლება ითქვას. როგორ ფიქრობთ, რატომ ვერ მოხერხდა რომ ადამიანებამდე, ჩვენს მოქალაქეებამდე მისულიყო და გავრცელებულიყო, ასე ვთქვათ, ინფორმაცია ამ დაგეგმილი სრულებების შესახებ? როგორც ამბობენ, კონსულტაციები მიმდინარეობდა, თუმცა მიმდინარეობდა ბიზნეს სექტორთან, დამსაქმებლებთან, დასაქმებულებთან, თუმცა მოსახლე ის უდიდესი ნაწილი, მაინც დიდი ნაწილი მაინც იყო, როგორც აღმოჩნდა, ინფორმაციულ ვაკუუმში. თქვენი აზრით, რა არის ამის მთავარი მიზეზი? ამის თავარი მიზეზი შეიძლება იყოს, რომ სათანადო დონეზე არ მიმდინარეობდა ის კონსულტაციები თუ ის ინფორმაციის გაცვლა, გამოცვლა საზოგადოებასთან, რასთან დაკავშირებითაც აი ახლა გვაქვს საუბარი. ეს საკითხი ის, რომ ჯერ უნდა დაგახორციელდა მათ შორის აღნიშნული კანონპროექტის შემუშავების მხრიდან კონსულტირება, ინფორმაციის მიწოდება საზოგადოებისთვის, საზოგადოების შესაბამისი დაინტერესებული ნაწილი და პრაქტიკულად სრული საზოგადოებისთვის ინფორმაციის მიწოდება, აი ეს გახდა იმის წინაპირობა, რომ მათ შორის იმ საკითხთან დაკავშირებითაც, რომელზედაც საუბარი გქონდა დღეს, თითქოს ანუ ორ სამუშაო ადგილის ერთდროულად, ანუ ორ სამუშაო ადგილზე დასაქმებული მუშაობის აკრძალვასთან დაკავშირებით, დამსაქმებულებმა ძალიან კარგად გამოიყენეს ამუშავის თავისი მძლავრი PR მანქანა და თითქოს და საზოგადოება შეუქმნეს განცდა იმისა, რომ არათუ დადებითისკენ მიმავალ ცვლილებებზე შეიძლება ქონდეს საუბარი, არამედ ნებისმიერი ცვლილება, რომელიც შრომის კოდექსში განხორციელდება, ეს შეიძლება იყოს მხოლოდ მათი საზიანო, თუ გინდა მაგალითად, თუ დასაქმებულს სჭირდება უნდა იმუშაოს 4-5 საათი კვირაში და ამაში ან არ მიიღოს ანაზღაურება, ან მიიღოს მიზერული ანაზღაურება. ანუ ეს რეალური მიზეზი, რაც შეიძლება ამის ყოფილიყო, არის ის, რომ სათანადო დონეზე არ განხორციელდა და პარალელურად ბიზნეს სექტორმაც, რომელიც ყველანაირ ცვლილებას შრომის კოდექსში დასაქმებულთა სასარგებლოს პრაქტიკულად ეწინააღმდეგება, კარგად გამოიყენეს, ნაკლებად კარგად გამოიყენეს და ძალიან მნიშვნელოვანია ის გარემოებაც, რომ დღეს მდგომარეობით ძალიან აქტიურად მიმდინარეობს იმასთან დაკავშირებით საუბრები ეთერს მიღმა სოციალურ ქსელშიც, რამდენად მნიშვნელოვანია, რა დადებით ცვლილებებზე შეიძლება გქონდეს საუბარი და რამდენად აუცილებელია ეს ცვლილებები. და კიდევ თამარ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება არის გენდერული თანასწორობა თუ უთანასწორობა ამ მიმართულებით, როგორც ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციები, ასე საერთაშორისო ორგანიზაციების დაკვირვებით, თუნდაც კვლევით გინდება, რომ ანაზღაურების თვალსაზრისით განსხვავებულია, თქვა, ერთი და იმავე პოზიციაზე კაცის და ქალის ანაზღაურება. ამ შემთხვევაში ამ საკითხთან დაკავშირებით რა ითვალისწინებს ახალისლოების პაკეტი და ასევე დისკრიმინაციის საკითხზეც, რომ გითხრათ რამდენიმე სიტყვა. ძალიან დიდი მადლობა აღნიშნული კითხვისთვის. უნდა აღნიშნო, რომ მოცემულ კანონპროექტში გათვალისწინებულია ქალთა და მამაკაცთა შორის თანაბარი შრომისთვის თანაბარი ანაზღაურების პრინციპი. ასევე კანონპროექტში მითითებულია, რომ ამ პრინციპის და წესის შემუშავება უნდა მოხდეს სოციალურ პარტნიორების მიერ, დამსაქმებული სახელმწიფო და პროფკავშირები. მოცემულ შემთხვევაში ეს დათქმა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თავად ოფიციალური სტატისტიკით, რომელსაც საქართველოს სტატისტიკის რომელიც სამსახური ასე ვთქვათ აქვეყნებს, აი ეს გენდერული დისბალანსი ხელფასებს შორის არის ძალიან მაღალი, პრაქტიკულად 40%-ზე გვაქვს საუბარი და რაც ნამდვილად ასე ვთქვათ ძალიან ძიმე მდგომარეობაში და არათანასწორ მდგომარეობაში აყენებს დასაქმებულებს. ამ დროდან შრომის კოდექსში აღნიშნულთან დაკავშირებით არ არსებობდა არანაირი პირდაპირ ჩანაწერი, მოცემულ შემთხვევაში შემოდის ეს დათქმა, რომ ქალსა და მამაკაც თანაბარი შრომისთვის თანაბარი ანაზღაურება უნდა ქონდეთ მიღებული.
და ასევე მნიშვნელოვანია დისკრიმინაციასთან დაკავშირებული საკითხები, ზუსტად და მოკლედ დისკრიმინაციასთან დაკავშირებული გარკვეული რეგულაციები, აქ შემოდის მათ შორის შეხედული შესაძლებლობის მქონე პირთა მიმართ თანასწორი მოპყრობის პრინციპი, აქ ძალიან მნიშვნელოვანია ერთი ნორმა და მინდა ყურადღება გაამახვილო, დღეს მდგომარეობით დასაქმებაზე უარის თქმის დასაკუთრება დამსაქმებელს არ გააჩნია მოქმედი კანონმდებლობით პირდაპირ ასეთი სახის ნორმაა ჩადებული, რომ დამსაქმებელმა ბელს არ აქვს ხელდებულება დაასაბუთოს ვარი თუ რატომ არ მიიღო კონკრეტული პირი სამსახურში. მოცემული რეგულაციით უკვე შესაძლებელია ესეც დასახვეწი იყოს და აღნიშნულთა დაკავშირებით საუბარი მიგვაჩნია, რომ კონსულტაციები უნდა გაგრძელდეს. დამსაქმებელს ეკისრება ვარის თაობაზე დასაქმებულის ინფორმირებულობა და ასევე შემოდის რეგულაცია, რომ თუ მაგალითისათვის პირი, რომელიც ასე ვთქვათ, პრეტენზიას აცხადებს კონკრეტულ ვაკანტურ თანამდებობაზე, მიიჩნევს, რომ მის მიმართ შეიძლება ადგილი ჰქონდეს დისკრიმინაციულ მოპყრობას, იგი მას შეუძლია აღნიშნული შეტყობიდან 5 სამუშაო დღის ვადაში მიმართოს დამსაქმებელს და უკვე დამსაქმებელს გააჩნია ვალდებულება 10 დღეში დაუსაბუთოს, თუ რატო არ მოხდა მისი სამსახურში აყვანა კონკრეტულ ვაკანტურ პოზიციაზე და განაკარწოს, ასე ვთქვათ, დისკრიმინაციასთან დაკავშირებით მისი მოსაზრებები. სამართ თუ კი ეს პუნქტები ჩაიწერება სამწუხაროდ დრო ცოტა გვაქვს და კიდევ არის საკითხები, რომლის შესახებაც გსურს საუბარი. საინტერესოა, თუ კი ეს პუნქტები ჩაიწერება კოდექსში, როგორ მნიშვნელოვანია ასევე მოხდეს შემოწმება თუ როგორ რამდენად განხორციელდება, ასე ვთქვათ, და საინტერესოა ამ ცვლილებების მიხედვით შრომის ინსპექციის უფლება მოვალეობები როგორ გაიწერება და რა იქნება. დიახ, აღნიშნულთან დაკავშირებით მინდა მოგახსენოთ, რომ აი ხა შემოთავაზებულ პაკეტში, რომელიც თავად შემოთავაზებული, აქ მითითებულია იგივე შრომის ინსპექციის უფლებამოსილებები, რომ შრომის ინსპექციის კონტროლი გავრცელდეს შრომის უფლებებზე. ეს არის უმთავრესი საკითხი, ვინაიდან დღეს მდგომარეობითაც გარკვეული რეგულაციები, რომელიც მოცემული გვაქვს შრომის კოდექსში, არ სრულდება. ადამიანის სანამ მას სამსახურიდან არ განთავისუფლებენ, ვერ მიდის და ვერ დაობს სასამართლოში და მას არ აქვს მექანიზმი, მაგალითად თუ დამსაქმებელი შეგულებაში არ გაუშვებს 24 სამუშაო დღის ოდენობით, მიმართოს შრომის ინსპექციას და იგივე ანონიმურობის პრინციპზე დაყრდნობით მის გარეშე უკვე აღნიშნული აღსრულება უზრუნველყოს იგივე შრომის ინსპექციამ. ამიტომ ეს ცვლილებები კომბინირებულად უნდა განიხილოთ იგივე შრომის ინსპექციასთან დაკავშირებული უფლებამოსილების, შრომის ინსპექციის უფლებამოსილების გაზრდის ნაწილში და საგულისხმოა აღნიშნოთ, რომ მათ შორის ამ პაკეტში შემოთავაზებულია შრომის ინსპექციის ეს მანდატი. შეიძლება ჩვენ არ ვთანხმობდეთ იქ კონკრეტულ სანქციებთან დაკავშირებულ საკითხებს და მიგვაჩნდეს ის გაცილებით ნაკლები, თუმცა აი ამ მექანიზმის არსებობა შრომის ინსპექციის უფლებრივ ნაწილზე არის ითავითვე აუცილებელი და ეს არის ის საერთაშორისო სტანდარტი, რომელიც ასე ვთქვათ, ერთ-ერთი უმთავრესი არის შრომით უფლებრივ შრომით კანონმდებლობის ნაწილში. დიახ, თამარ, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია შემდეგი. ჩვენ არერთ ვაკანსიას ვნახულობთ სხვადასხვა ვებგვერდზე და ასევე არის ძალიან ბევრი ასე ვთქვათ სამსახურის მაძიებელი. ვთქვათ, ამ მიმართულებითაც თუ ესე ვთქვათ ითვალისწინებს შრომის კოდექსის ახალგაზრდობის პაკეტის სწორედ მაძიებლების უფლებების დაცვას, მე გულისხმობ სწორედ ინფორმაციის მიწოდების შესახებ, რადგან ხოლმე არის ოდესაც ადამიანები საკუთარ თქვათ პირად მონაცემებს თქვათ აგზავნიან, მათ არ აქვს ჯეროვანი ინფორმაცია თუნდაც კონკრეტული პირობების შესახებ დასაქმების შემთხვევაში, ანუ განიცდიან ერთგვარი ინფორმაციის ნაკლებობაში და თავად დამსაქმებლები გაცილებთ უფრო თქვათ პრივილეგიით სარგებლობენ და საერთოდ კი არც კი აქვს ხოლმე ესე თქვათ რიგ ინფორმაციასაც ვალდებულნი არიან რომ მიაწოდონ თქვათ ახალი ცვლილებები ითვალისწინებს თუ არა ამას, რომ არაუშავოდ დასაქმებულსა და დამსაქმებულს შორის არამედ ვინც მაძიებელია, მათი უფლებები უკვე დასაწყისშივე იქნას ესე თქვათ მაქსიმალურად დაცული კანონით. კი, დიახ, პირველი რაც უნდა აღნიშნო, დისკრიმინაციის ნაწილში მითითებულია, რომ დისკრიმინაციის აკრძალვა ხდება მათ შორის ვაკანსიის გამოცხადების ეტაპზე და ეს ჩანაწერი პირდაპირ ჩნდება შრომის კოდექსში და ასევე ინფორმაციის მიწოდებასთან დაკავშირებით გარკვეული მუხლებია მოცემული. ამასთან მიმართებითაც ახლა ჩვენი მოსაზრებით შესაძლებელია დაზუსტდეს და გაუმჯობესება მოხდეს შემოთავაზებული რედაქციის, თუმცა ეს რეგულაციებიც, რომელიც თქვენ ბრძანეთ ამ კანონში, პროექტში განკუთვნილად არის ასახული.
თამარ, ასევე საინტერესოა ვისაუბროთ იმის შესახებ, თუ რამდენად დროულია მსგავსი ცვლილებები და ხო არ იყო კონკრეტული ნაბიჯები, ვთქვათ, ერთგვარად ნიადაგის შემზადება იმისთვის, რომ უკვე დაგვეწყო მსგავს ცვლილებებზე საუბარი. ჩვენი მოსაზრებით აქ არა თუ ადრე ანდროულობასთან შეიძლება კონდეს საუბარი, ჩვენი მოსაზრებით თელვიქ საკითხებთან დაკავშირებით და ცვლილებებთან დაკავშირებით შეიძლება გვიანიც არის, ცოტა ადრეც უნდა მომხდარიყო აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირების ცვლილებების შეტანა შრომის კოდექსში და დასაქონლეთა მდგომარეობის ამ თვალსაზრისით მაინც გაუმჯობესება და მიგვაჩნია, რომ აი ეს მოცემულობა, ეს რეგულაციები არის მყისიერად განსახორციელებელი და ის განცხადებები ბიზნეს სექტორისგან, რომელიც ცელდება თითქოს, რომ ამითი ეკონომიკა ჩამოიქცევა, დასაქმებულების საერთოდ დარჩებიან სამსახურის გარეშე და ასე შემდეგ, არის აბსოლუტურად მცდარი ინფორმაცია და კიდევ ერთხელ აღნიშნავ, ეს არის მცდელობა იმისა, რომ თავად დასაქმებულებს გაუღვივონ სურვილი, რომ არ იქნეს მათთვის სასარგებლო ცვლილებები შრომის კოდექსში შეტანილი. შესაბამისად, ინფორმაციულობა თითოეულ საქმეებს უზრუნველი ინფორმაციის ქონა არსებულ რეგულაციებთან დაკავშირებით, შესატან რეგულაციებთან დაკავშირებით არის უმთავრესი მათთვის, რათა გადაწყვიტონ, რომ რეალურად ეს ცვლილებები, რომელზედაც შეიძლება საუბარი ქონდეს და ჩვენი ასე ვთქვათ პაკეტი შედარებით უფრო მეტ ცვლილებას და ითვალისწინებს, თუმცა ამ ეტაპზე ამ ცვლილებებთან დაკავშირებით საუბარი, მათ შორის რომელზედაც ნაწილობრივ ჩვენ ვისაუბრებთ, არის აუცილებელი. ესე რა განსახორციელებელი. დიდი მადლობა უნდა გითხრათ, თამარ, ძალიან საინტერესო და ინფორმაციული ჩართვა გამოგვივიდა ნამდვილად. ნამდვილად. და ასევე გეტყვით იმასაც, რომ აი ჩვენი საუბარი Facebook-ზე დაიდება და შეგიძლიათ გააზიაროთ, ჩვენს გავაზიაროთ და სწორედ ის დეინფორმაცია, რომელიც გავრცელდა აღნიშნულ ცვლილების პაკეტთან შესახებ, მაქსიმალურად შევეცდებით, რომ ყველა ის არასწორი ინფორმაცია გავაქარწყლოთ. მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისთვის და წარმატებებს გისურვებთ. მარიამ, უნდა გადავიდეთ ჩვენ შემდეგ ჰეშტეგზე, რომელიც ასევე ძალიან საინტერესო, ჩვენი ჟურნალისტი მალხაზ რეხვიაშვილი ძალიან საინტერესო თემაზე ჩვენს პარტნიორ ქვეყნის წარმომადგენელთან, შეიძლება ითქვას იქ მოღვაწე, ვთქვათ, უნივერსიტეტის ერთ-ერთი ჰემლაინის უნივერსიტეტის პროფესორს დეივიდ შულც, ესაუბრა თემაზე შეერთებული შტატები ტრამპამდე და ტრამპის შემდეგ საკმაოდ ვრცელი ინტერვიუ გამოდგა და ჩვენს მაყურებელს შეუძლიათ ეხლა პირდაპირ ეთერში ეს ვიდეო იხილოს ჩვენ აღნიშნული ვიდეოთან და დავემშვიდობოთ ჩვენს მაყურებელს ასევე. და გადაცემა დაბრუნდება ხვალ ზუსტად 19 საათზე. კარგად ზანდებოდეთ დროებით. რა არის ის მთავარი, რაც პრეზიდენტად ტრამპის არჩევის შემდეგ ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკაში შეიცვალა? უპირველეს ყოვლისა, მინდა ყურადღება გავამახვილო იმ ფაქტზე, რომ დონალდ ტრამპი ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკაში დიდი ხნის განმავლობაში მიმდინარე ცვლილებების ერთგვარი პროდუქტია. ძირითადი ფაქტორი, რომელმაც ტრამპი როგორც პოლიტიკური მოვლენა გახადა შესაძლებელი, არის შემდეგი. ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკის იმგვარი რესტრუქტურირება, რომ ეკონომიკა და სამუშაო ადგილები გადიოდა საზღვარს გარეთ, ან ნაცვლდებოდა ტექნოლოგიებით. შესაბამისად, ბევრი ადამიანი კარგავდა სამსახურს. ტრამპი ესაუბრებოდა სამსახურის გარეშე დარჩენილ ხალხს და არწმუნებდა იმაში, რომ დემოკრატები და რესპუბლიკელები მათ აიგნორებდნენ, ხოლო ის გაატარებდა ისეთ პოლიტიკას, რომლის მიხედვით ამერიკის შეერთებული შტატები იქნებოდა უპირველესი. ბერნი სანდერსიც ხომ ამავე ცვლილებების პროდუქტია? კიც და არაც. მეორე დიდი ცვლილება, რაც ხდება ამერიკის შეერთებულ შტატებში, არის თაობათა ცვლა. დაფიქრდით, ადამიანები, ვინც დაახლოებით 35-40 წლამდეა გაიზარდნენ ერაში, როცა 2008 წლის კრიზისი იყო. განსხვავებით ჰილარისგან, რაც ბერნიმ კარგად გააკეთა 2016-ში, იყო ის, რომ ესაუბრებოდა ადამიანებს, რომლებიც ამ გარემოში ფორმირდებოდნენ. იგივე პრობლემებზე საუბრობდა ტრამპიც. საუბრობდა იმაზე, რომ არსებული სისტემა აზარალებს მოსახლეობას. ბერნი ესაუბრებოდა მომავალ თაობას იმის შესახებ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკის სისტემა არ ასახავდა მათ ინტერესებს. ბერნისა და ტრამპის პოლიტიკური მესიჯები იყო იდენტური, მაგრამ გამიზნული სხვადასხვა აუდიტორიაზე. თქვენ 2015 წელსაც ვარაუდობდით საპრეზიდენტო არჩევნების ასპარეზზე ჯო ბაიდენის გამოჩენას, მაგრამ ეს არ მოხდა. რა არის ის ცვლილება, რამაც ბაიდენს ამჟამინდელი გადაწყვეტილება მიაღებინა?
ორი პასუხია. პირველი, მისი შვილის გარდაცვალებას უკავშირდება. ბაიდენი არ იყო დარწმუნებული, რომ ოჯახი მზად იყო საპრეზიდენტო რბოლისთვის. მეორე მხრივ, ძალიან პოპულარულია აფროამერიკელ და ლათინოამერიკელ საზოგადოებაში. მას აქვს კავშირი ყოფილ და იმავდროულად ყველაზე პოპულარულ პრეზიდენტთან, ობამასთან, და იყო მისი ვიცე-პრეზიდენტიც. ამასთან ვიცე-პრეზიდენტობის გარდა სენატორობის 40-წლიანი გამოცდილება აქვს, რაც მას ყველაზე გამოცდილ კანდიდატად აქცევს. ასე რომ მან შეაფასა ეს პროცესები და ინახა, რომ ყველაზე პოპულარულია ეროვნულ გამოკითხვებში, ხოლო ეგრეთ წოდებულ ნეიტრალურ შტატებში გამოკითხვების მიხედვით ტრამპსაც კი ამარცხებს. გადაწყვეტილების მიღებას არაფერი აპკოლებდა, რატომაც არა. თქვენ ერთ-ერთ ინტერვიუში CBS-თან საუბრობთ, რომ რესპუბლიკური პარტია ძალიან განსხვავდება იმისგან, რაც ის 2016 წელს იყო. ასეთ პირობებში შესაძლებელია თუ არა, რომ პარტია მიფიქროს ტრამპის ჩანაცვლებაზე ისეთი კანდიდატით, რომელსაც ბაიდენის წინააღმდეგ მეტი შანსი ექნება? მე ახლა შევცვლიდი ჩემს განცხადებას. ჩემი აზრით, რესპუბლიკური პარტია განსხვავდება იმისგან, რაც ის 2015 წელს იყო. კერძოდ, როცა ტრამპი დასახელდა პრეზიდენტობის კანდიდატად და გახდა კიდეც პრეზიდენტი, რესპუბლიკური პარტია მომენტიდან დიდად არ შეცვლილა. მიუხედავად გამოკითხვებისა, გახსოვდეთ, რომ 4 წლის წინ იგივე გამოკითხვები მოასწავებდა არჩევნებში ჰილარის გამარჯვებას. ყველა კვლევის მიხედვით, საგარეო პოლიტიკა სულ უფრო ნაკლებად საინტერესოა საშუალო სტატისტიკური ამერიკელისთვის. ამგვარ ვითარებაში ისეთი ქვეყნებისთვის, როგორიცაა საქართველო და უკრაინა, რომლებიც დამოკიდებულნი არიან ამერიკის შეერთებული შტატების დახმარებაზე, რა შეიძლება გაკეთდეს, რათა გაიზარდოს საშუალო სტატისტიკური ამერიკელი ამომრჩევლისთვის ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო როლის შესახებ მგრძნობელობა? ეს ძალიან კარგი შეკითხვაა, რადგან დემოკრატების საპრეზიდენტო რბოლის პირველ ორ რაუნდში ცხადი გახდა, რომ დონალდ ტრამპმა შეცვალა ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკა. დემოკრატები თითქმის აღარ ლაპარაკობენ საგარეო პოლიტიკაზე. ეს არც თუ სასიამოვნო ასპექტი ჩვენი ქვეყნის პოლიტიკაში უბიძგებს ამერიკის შეერთებულ შტატებს უფრო მეტი იზოლაციისკენ. ძალიან ცოტა კანდიდატი, აი მაგალითად ჯო ბაიდენის გარდა, არავინ საუბრობს საქართველოსზე, რუსეთზე, კიდევ უფრო ცოტა სავაჭრო პოლიტიკაზე და საერთაშორისო პოლიტიკაზე, ნატოზე. მე ვიტყოდი, რომ დიდი კრიზისის შემთხვევაში ამერიკელები ისევ დაიწყებენ ფიქრს საგარეო პოლიტიკაზე, რადგან 2001 წლის 11 სექტემბრის ტერაქტიდან უკვე 18 წელი გავიდა და ამერიკელები ამ საფრთხებს ვეღარ გრძნობენ. კონგრესმენი რაიანი, მარკო რუბიო და სხვა პოლიტიკოსები, რომლებიც პოლიტიკური ელიტის წევრებად ითვლებოდნენ, აღარჩანან. რა უნდა მოხდეს, რომ შედარებით ზომიერმა რესპუბლიკელებმა შეძლონ პარტიის პოლიტიკაზე ზეგავლენის მოხდენა? რესპუბლიკელების დინოზავრებისგან იმდენად შორს წავიდა პარტია, რომ რუბიო და რაიანი ალბათ კონსერვატორ დემოკრატებთან უფრო ახლოს არიან, ახლა ვიდრე საკუთარ პარტიასთან. სწორედ ამ მასშტაბის ცვლილება მოხდა პოლიტიკაში. ასე რომ მე ვერ ვხედავ მინიმუმ 10 წლის განმავლობაში რაიმე მნიშვნელოვან ცვლილებას ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკაში. ერთ-ერთი თემა, რაზეც მუშაობ, არის თაობათა შორის კონფლიქტის შესწავლა, რადგან სწორედ ეს პროცესია ახლა ამერიკის შეერთებულ შტატებში. რესპუბლიკელთა მხარდამჭერების ძირითადი ნაწილი, ეს არის 1994 წლამდე დაბადებული თაობა, რომელიც უფრო კონსერვატორი, თეთრკანიანი და ქრისტიანია, ხოლო მათ წინააღმდეგ 1982 წელს შემდგომ დაბადებული თაობაა, რომელიც რასობრივად უფრო მრავალფეროვანი, ლიბერალური და სეკულარული პრინციპების მიმდევარია. 10 წლის შემდეგ კი მათგან ერთ-ერთი თაობა ბუნებრივად ჩანაცვლდება მეორის მიერ. და სწორედ ეს გამოიწვევს ცვლილებას. 2016 წლის შემდეგ რამდენად გაძლიერდა ან დასუსტდა ტრამპი და ხვალ რომ იყოს არჩევნები, რამდენად მოსალოდნელია მისი მეორე ვადით არჩევა? ეს არის ძალიან თანაბარი რბოლა და პროგნოზირება შეუძლებელია. შედეგი სწორედ იმაზეა დამოკიდებული, რაც უკვე ვახსენეთ. რამდენად დიდი იქნება მხარდამჭერების მობილიზება ტრამპის მხრიდან და რამდენად დიდი იქნება ქალთა აქტიურობა არჩევნებზე. ეს არის ორი განსხვავებული პარტია, განსხვავებული მხარდამჭერებით. პიტ ბუთიჯაჯზეც მინდა გკითხოთ, რომელიც ახალი სახეა და მიიპყრო ყველას ყურადღება. მისი იდეები ოდნავ რადიკალურია. რა შანსია, რომ ეს იდეები, რომლებსაც ის აჟღერებს, მაგალითად საარჩევნო კოლეგიის გაუქმება, გახდეს პოპულარული?
politicians to become more and more popular. If we were to look at Natalia Rom 35 წლამდე თაობას თუ დავაკვირდებით, ის სეკულარული, ლიბერალი ხალხისგან შედგება, რომელსაც ჯერა საყოველთაო ჯანდაცვის იდეის, განათლების შესახებ განსხვავებული მოსაზრებები აქვთ. ითხოვენ საიმიგრაციო პოლიტიკის რეფორმას. მათი შეხედულებები ამერიკული პერსპექტივიდან უფროსი თაობისთვის ძალიან მარცხნივაა. შეიძლება შვედეთისთვის და დანიისთვის დამახასიათებელი სოციალ-დემოკრატია უფრო მემარცხენია ვიდრე ეს იდეები, მაგრამ ამერიკის შეერთებული შტატებისთვის ეს ძალიან პროგრესული იდეებია და მომავალი ათწლეულის განმავლობაში უფრო და უფრო პოპულარული გახდება. Thank you, professor. No problem. Stay with it. All right, good. Thank you. No problem. Thank you.